მშვიდობისა, დღემ მშვიდობისა. მოვედი. ეხა მინდა მოვზილო ცომი. ცომი. მოვზილო ცომი ერთი წუთით. მინდა რომ გამოვაცხო ხაჭაპური და მაგისთვის მინდა ცომი. აცნაირად ვერ ვასწორებ ამ კამერას რა. უფ. ეს კარგია ხო? ეს. ხო და მოვზილოთ. ერთი კილო ფქვილი მაქვს აქ. ორი კოვზი საფუარი. ერთი კოვზი შაქარი. ერთი ორი კოვზი მარილი ჯერ ამითი მოულიო. მას ეგეთი ჯერ. ხაჭაპურები. ვა! ის რა მაგარია რაღაცა. გიორგი ბატონს გაეხარდა. ბატონო გიორგი. და რაღაცა ლიმონი ყარა. ეს ფქვილი არის? არა, გასაჭრელი არის და გაჭრელი. აი, თერმის უნდა მაგა ლიმონი ყარა. ეს ფქვილი არის კორონა. კორონა არის ეს ფქვილი. კორონა ქვია. და არ ვიცი როგორი იქნება, ნახოთ აბა. კორონა. კორონა ქვია. მე კორონა სიცოცხლე არის კია. ქვია. მაკარონი. პლიტკა ცხოველია რა. პლიტკაც არი და ეხლა ფქვილი კორონა. მათეს მოუნდა ხაჭაპური. ხო და მამამისი გორში იყო, გია ეხა მოვიდა და მამას ხარ ხაჭაპური წამომიღოსო. ელე ვიფიქრე, მოდი მე გამოვაცხო რა. ერთი ცალი ხაჭა, ეხა მარტო მათ სხვარ უყიდი, ხონიკასაც უნდა უყიდოთ. დაუხვათ რა, ეხა მარტო მათ უყიდო. და ნიკა მეგრე უყურო, ოსოლივენს უნდა უყიდოთ. ხო, ახო, მენიკა არ მიყვარს გია. გამოგცერეს. ფიჟილებს არჩევო და კომენტარიც არ გავაკეთე მაგაზე, იმიტომ რომ ეგ არის სასაცილო საერთოდ ჩემთვის. სასაცილოა ეგა, სასაცილო, იმიტომ რომ გია, ფშობიდა, მიმი აგვა. გია ციახნა, აი ეს დააფარე. აი ეს და. არა, იმასა. ატოფის დააფარე და შეიძლება. ატოფის კია მოვიდა. ხო, მარა, თევზის იმაზე მივიდა, მიმიკო, ჩემი ტკბილი. თევზის უნი მოვიდა დერაქნეს, მარა. სხვათა შორის მითხრა იმ ვეტაფთიაქში, ვინცაც რა, რომ შეიძლება უკვე რომ მისცეთო თევზი და ხორციო, მარა მოხარშული, ეს არის კაფჩო. ხედი. ხო და ასე. ეს არის ჩემთვის კომენტარის გაკეთებაც თაც რომ არ აღეს რა, ისეთი თემა არის რომ მეშვილებს ვარჩე. უბრალოდ ნიკას არ უნდა გამოჩენა ვიდეოში და არ აჩდება და მოსჩა რა და მათე ჩანს ახლა და ერთი სიტყვით ის უნდა მეთქვა რომ მეთქი ვიყიდო 1 კილო ყველი და ვაპარეკი ეს მოიტანე მეთქი სახაჭაპური ყველი და მომავაცხობ მე და გამომივა 1-6-7 ხაჭაპური დიდები. ეგრეა. და 7 ლარი ისიც აღიქს. 2 ხაჭაპური რომ ვიყიდო პაწაწინები, ერთი ბეწვი ვიმხელატია. გია ის შეინახე და მიმიჩადი. მიმი დაბრე. ვაიმე ძალიან აგა გამაიმუნდა. სათავე და თავისა ჩმერი უნდა ჩანოს, ნახე. რაც ეს ფართობი მოემატა. მიმისა. ტკბილისა. ძალიან არის გამაიმუნებული. გამაცხადა. ლიმონმა ერთი ჰექტარი კონჩა მომიბეგია, რატო შევინახე? ცოტა დამაკდა ხო? აი მანდარი და ამიხსენი. ნუ დამიყარე, იმიტომ რომ ცომიანი მაქვს ხელები. დააყარე და აყარე. ხარ წამოგილებ. ხო, აჰა, ესე შეინახე ხა. შეინახე. აა, ცომს კიდე გიო გიამით, ხო და უიმე. რა თქმა უნდა, ნაყიდი ცომი.
მზად იქნება. არა კაცო, ერთი ესა უცბად გავუდება. ეხლა ზეთი ჩამომიდი. იბიჭ მამით რომ ძალიან კარგი ხაჭაპური გამოდიო. ზეთი ჩამომიგე არ მინდა. მე რო ცომს მოვზელა, ეგეთი არ გამოვა არასეთ ის პურის ცომი. გახსო ზმარი რო ჩემში დაფაში. მეთქი გია, კარტოფი საწვავდით არ მახსოვს და გია მეთქი, მიდი მეთქია, ხო იცით მეხმარება. მე გია მიცი ჩემ მოხმარება სხვათაშორის და ჩასხი მეთქი რა, ისა მეთქი და შეეშალა და ზმარია ჩასხა. კი ვიფიქრე რა თხელი არისო და სუნი დადგა. ისეთი სუნი დააყენა. ნუ ზუსტად ეგრეთი ბოთლი. ეხლა ამას უნდა ცოტა ზეთი და სნოს ბოთლია, მაგრამ ზეთის ბოთლიც არა. მორჩა ჩავზელა ამას. ისე დავდგავთ ბილადგიზე, მართლა გულშინა წავიდე, ხა გითხრათ. მათე ორი დღეა მთხოვს და თუნია მიყიდე დედაო. რო ვიბარავებ? კონდა. კონდა და მოენატრა, ის და თუნია ძალიან უსუაბანავებ და გავფიჭრა და ხა გადავაგდე რა, სუსელი იყო ხომე და მარაში ეგდოდა. რა ვიცი და გაფუჭდა და ცირისტიან და ობისუნიაზიოდა და გადავაგდე და მოენატრა რა და მინდაო და გეხვეწებიო და თუნია მიყიდეო და უნდა აბანაო კიდე მეთქი, იმიტომ რომ დაასვენებს ისევ გაფუჭდება და ხო უნდა აბანაო ისევ. მე ტი პატარა და თუნია უნდა უყიდო რა მე ბავშვსა ძალიან ამთხოვს. უნდა რო აბანაოს თავისთან ერთად. მაშ პატარა არის რა ჯერა ჩემი პატარა ჩემი სიხარული გუშინა ვიდეოს YouTube-ს თვითონ აყენებს ხოლმე რა სურათებს მე არ ვაყენებ ხოლმე ზოგჯერ თუ მაისამაი ძალიან არ მომეწონა YouTube-ის დაყენებული ფოტო რასაც დააყენებს მაშინ ვთვლი ხოლმე მარტო და გუშინ ძალიან მაგარი ის დააყენა cover-ზე ძალიან მომეწონა მათე რო ესე რო დგა რაღაცა ხელები ესია და თეთრი ქუდი რო აფარია კეპკა თვითონე დაიფარა ბიჭმა და მოვიდა და ჩემ გვერდზე და YouTube-მა ეგ დაგვიყენა და მომეწონა. ესე ცომი მოზელილია უკვე ეტყობა რომ ძალიან კაი ცომია, უკვე ეტყობა. ვის გიყვართ ცომი და ცომთან მუშაობა ბამიჩვართ. ესე მე სანამ მოვა მარტო ერთ საქმე მაქვს, მაგისთვის უნდა წავიდე ახლა რომ 2-3 დღეა მეხუწება ბავშვი მიყიდე და თუნია. და სანა მოვარ, ეს ცომი უკვე იქნება გაგულებული. ახლა კარტოფისაც გავფცქვი და დავადგავ. ესეთი ამბები. კარგით, დროებით ახლა და გემშვიდობებით ხელები დავიბანო. დროებით და გემშვიდობებით და წავიდეთ ერთად ხოლში. და მათეს უყიდე და თუნია. და თუნია უნდა და თუნია. ჩამოვედით გორში. აღარ გადავიდე მთელი გზა. გორში ჩამოვედით და ეხა მივდივართ სათამაშოების მაღაზიაში. ია. მაგრამ აქ არ იქნება. თქვენ ჩილიბოშს. თოჯინებს რაღაცებია. აქ არა, იქ უფრო დიდია კია მაღაზია. აი იქ იმაზე რა ქვია. ბაზრობის გვერდზე რა და იქ მივიდეთ, დიდი მაღაზიებია იქ. მივართ ახლა რომ ავარჩიოთ ჩვენი დათუნია, ხო მათ? რა თქიდა მათ დათუნია? მინდა და იმიტომ. მეგობარი უნდა იყოს შენი? შენი მეგობარი გინდა რომ იყოს ეს? რო დამაძინოს ხოლმე მაგასთან ერთად. რო გიმღეროს ხოლმე? არა.
დამეძინოს. აა, ესეც უნდა დაიძინოთ ხოლმე, ხო, კაი. კაი დედა. ფალები გახილული ექნება და როგორ დაიძინებს? შენ ხო დაიძინე. მე დავიწყე. ნახეთ მათემ რა იყიდა, მიეციგია ერთი წუთი. ესეც მოხსნა? ნახეთ რა იყიდა. მათე მოიხედე დედი. კი ხარია? ვაი მე როგორ ხარიათ. ნეტა იცოდეთ როგორ ხარია. აჰა, შოში. ნეტა თან ნახეთ ისაცია. ჯემპრია წვიზულია. რა საყვარლები ხართ მათე. მაჩენი ჯემპრი როგორი ჯემპრიაცია ერთი. აი, გულები ახატია. აი მე, შვიდობაში მათე. შვიდობაში. მეგობარი, ახალი მეგობარი კაგა. რა უნდა დაარქვა? მოვიგონებთ ხო სახში დედი? კუნფულა დაარქვა. წავიდეთ, მოვიგონებთ. მათე არის ძალიან გახარებული და ეხლა სახელს ვერ ვიგონებთ რა დავარქვათ. არ ვიცი მათე. მათე მათქვა პანდუნა დავარქვათო. მე თქვა გადავიფიქრეო. მეოთხარი დრუნჩა დაარქვი მეთქი და არ ვიცი რავი რას დაარქვა მეს. დათუნია დრუნჩასა. ებო ერგო ქარვის. დავარქვა რა თქმა უნდა. ახო, შენია და შენ რაც გესიამონება და რაც გაგეხარდება მათე ის უნდა დაარქვა. ხო, მოიფიქრე აბა. მოდი კიდე ერთხელ აიყვანე ხელშია ჩვენი აბა როგორ საყვარელია. ნახეთ როგორ საყვარელია ჩვენი პანდა. მათეს პანდა არის, ჩემი კი არა. ნახე როგორ აკუტება. ვაი მე რა პატარა ხარ მათე. დედა საყვარელი ხარა? პატარა რო იყო შენ ცე იყიდიდი. მარ იყიდიდი. უფ მე რამდენი მაქრე ხარში ხო იცი იქ დავტოვია წამომიღია. ჩემები ხო იცი რა მხელებია. ჩემი სპილო არ იცი რა მხელა იქ რომ აქვს ოფეთში. მე მყავდა ძალიან დიდი სპილო, ეხა სამყავს სოფეში. რო შევედით ძალიან დიდი ბირო მოხელა. ხო, ძალიან დიდი, უ ყველაზე დიდი ბირო, აი ისეთი. მიყიდა მამაჩი. ხო, შევედით. ხო. ძალიან დიდი ბირო იყო, აი ამაზე. ხო, ხო, რო შევედით. აი მახელა არის კი ჩემი სპილო. კატაში ჩავისხე. ხო. აი მათემ კათლის ჩაიშა თავის პანდა. სიხარული ხარ მათე რა თავიდან ბოდობდე. ეხლა ჯდება ჩემი ტელეფონი, უნდა გამორთო რა აჩეკეს რა. რამენი გავკეთო, რამე მოვა. არა, რა უნდა მოუვიდეს. არაფერი არ. დროებით ფასებოდა შემოგიერთდებით სახლიდან. მოვედით სახლში. მათე რა დაარქვი ბოლო-ბოლო? რაი? მაგას რა დაარქვი? არჩი. არა, მე აღარ მახსოვს. ლამათურა? დრუნჩა? დრუნჩა ხო? დრუნჩა დაარქვი? ბოლო-ბოლო. და პაპი, პაპეთი, სიყვარდა პაპე. მოდი, აქეთ და ეგრე ლაპარაკე, იქ თე ლაპარაკე. დედა, პაპე ყველა როგორ პაპეთი? რა? უსკარე. პოპიტი? ფო. პოპიტი? ფახვარდა ვარგვად პაპეთი. მე რა ვიცი, ვა ფაფეთი რა არის კაც. სკდება. აბა შეგვიფაშიცეთ ჩვენი პანდა როგორ მოხსნათ. ბავშვებს უთხარი აბა რა. როგორ? შენ ხო ბავშვებს გიყურებენ აბა უთხარი ბავშვებს. როგორ მოხსნათ პანდა? ბავშვებს უთხო. ბავშვებს. უთხრათ რა ვიცი. ოი ხო, უთხრათ რა ვიცი. რა ვიცი აბა? რა ვიცი. არ ვიცი. 40 არის. არა? 20 არის. ოცი ლარი და და ესე იგი მათემ თვითონ მომთხოვა დათუნია და რაღაცნაირად გამიკვირდა. მივხვდი რომ ძირ პატარა ჩემი ბიჭი და ადრე ქონდა ხოლმე რა ხომიგებით გაუფრჭდა და მოენათ რა ალბათ და რაღაცა მომუდა. არ ვიცი მეგობარი უნდა რატომ მოითხოვა არ ვიცი. მინდა რომ სულ ჩემ გვერდზე იყოსო და აი ესე დაყავსო. სუჩა ხუტებულია და ხანსაით მირბია, ხანსაით მორბია. ესე ვაკატავებდი, მაგარი, სკეიტზე ვაკატავებდიო. კიდე რა ვიყიდე, კიდე ვიყიდე თბილებო ნაგვის ასაკრეფი გამიტყდა. აი ესეთი ვიყიდე რა ვიცი დაბალი. იმიტომ რომ აქ ჩვენ მაღაზიაში ვიყიდე და არა ქონდა.
მაგრამ ეს ცოტა მოხერხებელია, რა თქმა უნდა, ახლა უნდა დაიგუზო, მაგრამ არა უშავს. ესეთი ვიყიდე. წვენი, კათოფილი დავდგი ახლა, რომ გამოვაცხო ისინი, რა ქვია, გავაკეთო რა ხაჭაპურისთვის, გული ცომი მოვზილელი მაქვს ერთად მოვზილე. კიდე ვიყიდე, ლიმონები, იმიტომ რომ გამომელია წევამ ბოლო, რაც იყო, ლიამი მასახნა, გაჭრა და გამოწურა და ლიამე მგონი. და კიდე რა ვიყიდე? ვიყიდე კიდე მიწის თხილი, ნახეთ. ეს ცარიელი მაქვს დაგჩავარო. გააკარგე მიწის თხილია, მაგნიში ვიყიდე. ლოგიო საჩილარი მიწისცხილი. მიწისცხილი. ნუ ის არის მათე ხა ეს ჯერ არის დასახლებიდე. ეხლავე და ხალე. ხავე და ხალე. პლიტკამი და ჯერ არა. მოიცა მათე ესენი ამოვიღოთ. ეს ვთქვენო დედანე. ამა ერთხელ და შენ. ხო, პლიტკები შევიყიდეთ და პლიტკაზე იყო თარდაკლება. ანუ არპენგოლდია და რა მივიცი, 35 დიდა ერთი და ხო ვიყიდეთ ორი. ერთი გახსენი ახლა. მოიცა ეს თუმათი შეიძლება გადმოყარო დიდი. რომელი გინდა შენ? რომელი პლიტკა? ამასავიღე პირველი. ესა? ხო, გამრიალე. მოიცა ხავე გადი. ეგ უფრო გამრიალე იქნება და ერთი სიტყვით. ჯო. მიწის თხილი. და მიწის თხილი. დავხალოთ ხარ, მოხალოთ ხარდილი. როგორ ახათ მეგობრებო? დღეს ვერ მოვიცდი ამისთვის, იმიტომ რომ შეხედე ამასა. როგორ ახათ მეგობრებო? იმიტომ რომ ის მინდა ახლა. ხაჭაპური გამოვა. ესა ბიჭია არის. ბიჭია და ბრუნჩაქვია. ხო, ბიჭია. ერთი წუთი გამოსწიე ცოტა ხანი ვლაპარაკობ და ბიჭია ეს პანდა, იმიტომ რომ გოგოებს აცვიათ ყაბები. მათე ხო ნახე? ხო, ნა. გოგოსპანდები. გოგოსპანდები რომელიც არის, იმას აცვია ფუშფუშენა ყაბები და ეს იყო ბიჭის პანდა და ზოგი იყო გვერდზე იყურებოდა და მათეს არ მოეწონა, იმიტომ რომ გვერდზე რო იყურება დედა რაო. მე მინდა რომ მე მიყუროსო და გვერდზე რო იყურება. შენ ამხედე ხომ დინოცვით? ა? მინდა ახლა ლამაზი გულები აქვს მათე. ოჩენა. ნო. ულია. 20 ლარი, 25 ლარი შეკდა. გამიხსენ. და მაცნობი გოგო იყო და ხოვე ხო 20 ლარშიო მოხემო და კიო. 20 ლარში. კიო. ციტარი ფულში. აჰა. ციტარი ფულში ერთი. ციტარი ფულია თუ რაფერი არის? ეს ხო იცით? მზოქსი სინია ხატია, ნახეთ. ორი არის და ორი არ არის. მზე. ე, ბიჭო. ჩანს მე. მან და სმაილიკიანი მინდოდა. სმაილიკიანი მინდოდა უყურეთ. მოდი აბა სმაილიკიანი მოგიდა. აჰა, ესე ჩემი სმაილიკიანი. წადი და კაი მომიხურე ქნა ლაპარაკის მაშინ. დედა, შეხედე ამასა. ნახეთ რა ლამაზად ჩანს, როგორ მომწონს. დედა, ხამნები. ესენი ძალიან მომწონს. რა და 10 ლარის ის მგონი 4 ცალია? კი. ეს ციტოთი ნახო. შეხედე 1 სუდიდი 1 2 3 4 ცალი გიუსათი პანდასაც აჭმე და ზარამაზია შიგინდანაც რო ჩანს მომწონს ერთი სიტყვით ესეთი იყო ჩემი დღევანდელი გასვლის საყიდლების ვიდეო ეს ფრინისა არის ძალიან გემრიელი. კარგი მაინც არ მოხურა და იქიან. იქიდან შემოდის ლაპარაკის ხმა და იგი ძალიან გემრიელია, მაგრამ ესეთიც ვიყიდე, ეს არის სუფთა შოკოლადი, ხო? მათე იყიდა თავისი პანდა. ხო, ორი დღეა თხოვს ეს ბავშვი, დედა დათუნია მინდა, დედა დათუნია მინდა და მიფიქრე მე თვითონ.
რომ რატუნა მეკიდა თუნია ეხლა უკვე დიდი მგონია არ არის თურმედი ჯა გამოუტყდარ ეს არ აქვია დრუნჩა ჰა და გითხრა რაღაც ხო ეს და თუ არის ესა თუგურა არის მოდი არის ზრდება და თუნია გინდა რა გაიზარდოს დიდა და და მერე თუ მოგწინდება ესეთი პატარა დიდებიც საერთოდ დიდი ვიყიდოთ. შევცვალოთ. არა. ესეც გეყოლება და მერე დიდიც ვიყიდოთ, დიდი პანდა. ნენელა, დედა. აი ახეთ მოდი და ეგრე მე ლაპარაკე რომ გამოჩი. დედა. ხო. ისან გითხრა. მე რაღაც გითხრა, ხა? მოვიფიქრე. მოი, რა მოიფიქრე? მე ამაზე დიდი ვიყიდოთ, ვითომ გაიზარდა და მე უფრო ამაზე დიდი. მე უფრო ამაზე დიდი. შეიძლება, კი. და დათუნი ახალ. ხოლო წავიყანე და უყიდე ჩემი სპანდა. გავახარე. ახლა ძალიან გავახარე. ასე ჩემო თბილებო, ასე იყო ჩემი შუადღე, ჩემი სიხარული თქვენს გაგიზიარეთ, მათეს სიხარულიც გაგიზიარეთ, მიყვარხართ ძალიან და დროებით. კუცნით. დროებით.